Salome Zurabishvili სასამართლოს ღირსეული გადაწყვეტილებებისკენ მოუწოდებს, მაგრამ ამავე დროს თავადვე აღიარებს მართლმსაჯულების სავალალო მდგომარეობას ქვეყანაში. Ჩვენ არც ძლიერი ინსტიტუტები გაგვაჩნია და არც მართლმსაჯულება, აცხადებს პრეზიდენტი. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ზურაბიშვილი ფორმალურ საბაბებს ეძებს, რომ შეწყალების მექანიზმი არ გამოიყენოს და ამით ივანიშვილს არ დაუპირისპირდეს. Ჩვენ ეს არ გაგვაჩნია, არც ძლიერი ინსტიტუტები, არც ინსტიტუტების პატივისცემა და არც ის პრინციპები, რაც არის მართლმსაჯულება. Prezidentul sitcua mi s-a cumestat niște obținere a degobașii a gămodit rom să acasulis bediz gădat cu atazura bicișulma însă samartos mianto romelit misiile sitcua bit pactiura da garar sebops. Oțneba institută bisupatiu semulobistuiz dresat gaa critica usacodura opoziția sat arasac marisim harta ceristuiz magram raz gaa etebs tweetom politicos a bicișet stome bis gămosas oreblat art samcera dutcoms. Cartulis a samartos probleme bise saubari ise daas rularom nica gvaramia sacmi aruxene bia. Aradam tavari arxis dam putne blișet scale პარტნიორების სწორედ მისკანელიან. Ასე პრეზიდენტი მართლმსაჯულებას ვერ გამოასწორებს, თუმცა დღის წესრიგიდან ერთ პრობლემას მოხსნის. 12 რეკომენდაციაში ნათელი არის, რომ მართლმსაჯულება და მისი რეფორმა, ან მისი რეფორმის ბოლომდე მიყვანა არის მთავარი. Ამიდან გამომდინარეობს მეორე ყველაფერი დანარჩენი. Ადამიანის უფლებების დაცვა. Biznesis dațuloba, Europul usaptxoebis standardebis dadgena, discriminatsiis dadzleba, mosmenebis auțileblobis an arauțileblobis dadgena. Svatoshvili mi-a vtkva, rom chota damaklda tkveni mkhardaçera im dros, rotsa am zalian araevropul kanonze davdevi veto. Prezidentul განცხადება განსხვავდება მოისმინა, თუმცა დიდი ხანია ზურაბიშვილის სიტყვას პოლიტიკოსებისთვის ფასი აღარ აქვს, რადგან სიტყვას საქმე არასდროს მოჰყოლია. Ოპოზიციამ დიდი ხნის წინ მოითხოვა პრეზიდენტთან შეხვედრა ნიკა გვარამიას შეწყალებასთან დაკავშირებით, თუმცა პასუხი არც ამ შეთავაზებაზე ყოფილა. Am gândit la Salome Zurabishvilis, rame roli ekneba, pozitivuri roli am imartulebs. Sabolo Džemši, sabolo Perdamo, kde buli arie, konkretno Adamiaze, sa Ivanišvili, da, međi ar mahto Salome Zurabishvilis, a surikos Ivanišvili sinant. Is saurov, zalina se sorad, Ukrajina se sorad, saurov, Europu perspektiva ze, magram sam tuharod armo kvedeps. Is ari pasukis gebo bisakit, anu šen, anire pasukis gebo bas, an Europu momavalze, da mokmedep, anu brod čerba i lapara, komara es lapara ke kuehnis trajektorijas veršetsulis. Manu daivas, iradi pasukis. Arată დღეს ქართული სასამართლოს გამოსწორებაზე პრეზიდენტი, ოპოზიცია და მესამე სექტორი ერთად მსჯელობდა. Აქ ოცნება დაპატიჟების მიუხედავად არ გამოჩენილა. Ზურაბიშვილსა და სხვებს ისევ პარლამენტიდან შეუთვალეს, რომ სასამართლოში ყველაფერი კარგად არის. Არგუმენტად კიდევ ერთხელ მოიყვანეს პროექტი, რომელიც ეგრეთ წოდებულ კლანის წევრებთან ერთად დაწერეს. Მართლმსაჯულების რეფორმა ხუთ პუნქტში ჩაატიეს. Კლუზიურად სამუშაო ჯგუფმა იმუშავა და შესაბამის ცვლილებები შეთავაზა საკანონმდებლო საზოგადოებას, რომელიც სენციის კომისიაში უნდა გაიგზავნოს და ის, რომ მართლმსაჯულების რეფორმის პროცესი აქტიურად და დადებითად მიმდინარეობს, ეს ევროკომისარმა ვარჰეიმაც აღნიშნა საქართველოში ვიზიტის დროს. Tumca cosmeticuri ცვლილებების იქით ოცნებას არაფერი გაუკეთებია. Დღევანდელ კონფერენციაზე მესამე სექტორმა ოპოზიციასთან ერთად შემუშავებული დოკუმენტი წარმოადგინა. Პირველი პუნქტი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა არჩევას შეეხება. Მოსამართლეს პარლამენტი უბრალო უმრავლესობით ვეღარ აირჩევს და კონსენსუსის მიღწევა მოუწევს. Სასამართლოს თანამშრომელი ბალდებული გახდება საჯარო სამსახურში დასაქმებული ნათესავების სია წარმოადგინოს. Ასე ნეპოტიზმით შემცირდება. Gonia rom parlamentis umravlesobas ekneba mzaoba ro ai es realuri reformebi gaataros magra tu es ar mokhteba me shurs var imaz riska rom as sva shemtkhovashi chaitvalos rom sheasrula sakartvelos khelisupleba mes valdebuleba rats chven bolos nakhet is danishnebi justitsis umavles sabchoshi tskhadia miutidebs imaze rom arenari politikuri neba ar arsebobs rom raime sheitsvalos sasamartloshi khom amis shemdeg uke ნებისმიერი კანონი შეიძლება მათ მიიღონ, მაგრამ ჩვენი დასავლელი პარტნიორები მგონია, რომ ვერ დარწმუნდებიან იმაში, რომ მართლაც რაღაცის შეცვლა უნდა ხელისუფლებას.
ეს დოკუმენტი პარლამენტს გადაეგზავნება მოლოდინი, რომ ოცნებაც ინადადებებს გაიზიარებს არავის აქვს, განსაკუთრებით მაშინ, როცა სასამართლოს ეგრეთ წოდებული რეფორმირების პროცესში იუსტიციის საბჭოში მურუსიძე და გრიტიშვილი დანიშნეს. ორივე მათგანი ეგრეთ წოდებული კლანის წევრად მიიჩნევა. Როგორც იცით, ევროპული საბჭოს პრეზიდენტს მესამე სექტორის წარმომადგენლებმა წერილით მიმართეს და სთხოვეს, რომ მოუწოდოს მან საქართველოს პრეზიდენტს, რომ შეიწყალოს ნიკა გვარამია. Სწორედ დღეს მიიღეს მათ პასუხი ბრიუსელიდან. შარლ მიშელი ამბობს, რომ მას არ უნდა კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით საუბარი, თუმცა ასევე განმარტავს იმას, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით გაუგია ბევრი კითხვა, მათ შორის სახალხო დამცველის მხრიდან, და ამბობს იმას, რომ ამის შემდეგ სასამართლო სფეროს მიმართულებით საერთაშორისო პარტნიორების ყურადღება კიდევ უფრო მეტად იქნება გაძლიერებული. Შარლ მიშელის ამ განცხადებიდან რამდენიმე საათში ქართულმა ოცნებამ ჩვეულ ტაქტიკას მიმართა და ველზე ისევ გამოაჩინა დიმიტრი ხუნდაძის დაჯგუფება. ახალი შეთქმულების თეორიით მე წაგეკითხავთ ახლა ამონარიცავ საგანგებო განცხადებიდან. საბოლოოდ ყველაფერი იმაზე მიანიშნებს, რომ სალომე ზურაბიშვილი ან უკვე სრულად ექვემდებარება საელჩოს ნებისმიერ მოთხოვნას, ან მას ამგვარი დაქვემდებარების გაფორმებამ და ერთი ნაბიჯი შეიძლება აშორებდეს. სწორედ გვარამიას და მიხელ სააკაშვილის შეწყალებით გაირკვევა საბოლოოდ ჩადგა თუ არა ის უცხო ქვეყნის სამსახურში. როგორც ხედავთ, ხალხის ძალის თავდასხმის ობიექტი საერთაშორისო პარტნიორების დიპლომატების შემდეგ უკვე გახდა საქართველოს პრეზიდენტი. ბუნებრივია, რთული სათქმელია რამ გამოიწვია ხუნდაძის დაჯგუფების ასე გააქტიურება, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ მათ გაუჩნდათ შიში იმისა, რომ შესაძლოა საქართველოს პრეზიდენტმა ამჯერად მაინც შეასრულოს საერთაშორისო პარტნიორების მოწოდება და შეიწყალოს ნიკა გვარამია და ამით მისცეს ქვეყანას შანსი ევროპული პერსპექტივის.